რუსთავში სასტრაფო დახმარების სამსახური გამოძახებებზე აგვიანებს მოსახლეობა კი უკმაყოფილებას გამოთქვამს. მოსახლეობა ამბობს, რომ მსგავსი შემთხვევები მას შემდეგ გახშირდა, რაც სასტრაფოს გამოძახების სისტემა ცენტრალიზებული გახდა. სასტრაფო დახმარების ცენტრში კი აცხადებენ, რომ გამოძახებებზე რეაგირება დაუყოვნებლივ ხდება, ანუ მას შემდეგ, რაც 112-დან რეგიონულ ცენტრში შეტყობინება შედის. ორი საათის მერე მოდიან ჩვენი რათ ექიმები ძვირფასი, მაგრამ დაგვიანებით ძალიან ხშირად. აგვიანებენ კი სამწუხაროდ. აი რამდენი ხნით დაგვიანიათ? ყოფილა 9:30 საათი მაგალითად. რაზე გამოიძახეთ თუ არა? შეწუხდა ერთხელ მეზობელი და მთელი 9:30 საათი დააგვიანა. მოსახლეობის ნაწილი სასწრაფო სამედიცინო სამსახურის მუშაობასთან დაკავშირებით უკმაყოფილებას გამოთქვამს. მათი აზრით, გამოძახებებზე სასწრაფოს ექიმებს აგვიანდება და არის შემთხვევები, როდესაც ბრიგადა ადგილზე გამოძახებიდან 9:30 საათის შემდეგ მიდის, რაც მათ ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. მათი თქმით, ქალაქში სასწრაფო დახმარების ავტომობილების რაოდენობა საჭიროებასთან მიმართებაში შეუსაბამოა. დაგვიანების შემთხვევებს უარყოფს რუსთავის სასწრაფო დახმარების ცენტრის დირექტორი პაატა ბაჩილავა. მისი თქმით, მას შემდეგ, რაც 112-დან რეგიონულ ცენტრში შეტყობინებას შედის, ისინი ადგილზე დაუყოვნებლივ გადიან. როგორც ბაჩილავ ახსნის, 112-დან შემოსული ზარის შემდეგ პაციენტებს ჩივილების მიხედვით სხვადასხვა პრიორიტეტები ენიჭებათ. სასწრაფო დახმარების ბრიგადა კი პირველი იმ მისამართზე გადის, სადაც მათი მისვლის გადაუდებელი აუცილებლობა არსებობს. თუ უფრო მაღალ პრიორიტეტულ გამოძახებაზეა, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ ტემპერატურის გამო ვერ დავაყოვნეთ ბრიგადას და აუცილებლად უნდა გავუშვათ პირველ რიგში მაღალ პრიორიტეტულ გამოძახებაზე, მაგრამ აუცილებლად გარკვეული პერიოდის მერე არც ეს ტემპერატურის გამო გამოძახება რჩება უყურადღებოდა, აბსოლუტური ყველა გამოძახებაზე ხდება რეაგირება. აქედან გამომდინარე, მე მინდა მოსახლეობას მოუწოდო ეს, ასე ვთქვა, დაგვიანება ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ სასწრაფოს ფუნქცია მისი უპირველეს მოვალეობა გადაავდებელ შემთხვევებზე რეაგირება. ამიტომ თუ რამოდენიმე წუთში 37 გრადუსი ტემპერატურის გამო, ხველების გამო, კაციების გამო სასწრაფო წუთებში რამოდენიმე წუთში ვერ მივიდა გამოძახებელთან, ეს რა თქმა უნდა დაგვიანებას არნიშნავს. პაატა ბაჩილავა არც სასწრაფო დახმარების მანქანების სიმცირესთან დაკავშირებით იზიარებს მოსახლეობის პოზიციას. მისი თქმით, ავტომობილების რაოდენობა რუსთავში და საქართველოს მასშტაბით საერთაშორისო გამოცდილებითა და პრაქტიკით მოსახლეობის რაოდენობის გათვალისწინებით განისაზღვრა. ბრიგადების გამოყოფა საერთაშორისო სტანდარტით და პროტოკოლებით არის განსაზღვრული. ყოველ 30,000 მოსახლეზე არა უმეტეს ერთი ბრიგადა. ჩვენი ქალაქის მოსახლეობის რაოდენობიდან გამომდინარე, ჩვენს ქალაქს ამ პროტოკოლით ეკუთვნის 4 ბრიგადა. მაგრამ ჩვენს ქალაქს ემსახურება 7 ბრიგადა. აქედან გამომდინარე, არათ თუ მცირია, პირიქით 3 ბრიგადა დამატებულია ამ პროტოკოლის, ასე ვთქვათ, შეუსაბამობაში მოდის. რუსთავის სასწრაფო დახმარების ცენტრის დირექტორი ამბობს, რომ ჯანდაცვის სამინისტროს შესაბამისი დეპარტამენტი მუდმივად ზრუნავს სასწრაფო დახმარების ექიმებისა და იქ მომუშავე პერსონალის გადამზადებაზეც. ბაჩილავა ირწმუნება, რომ რუსთავს გამოცდილი ჯგუფი ემსახურება. პერმანენტულად ჩვენ თანამშრომლებს ატრენინგებთ, ტრენინგებს გაყვავს. ყველა ის თანამშრომელი, ყველა ის ექიმი, ყველა ის საშუალო მედპერსონალი, ყველა ის მძღოლი, რომელიც ამ ტრენინგებს წარმატებულად ჩააბარებს, ასევე დამატებით კიდევ 15%-იანი ხელფასის ზრდა არის დაგეგმილი. ანუ საბოლოო ჯამში 30%-იანი ხელფასის მატება არის დაგეგმილი. პირველი ნაწილი, ანუ პირველი ეტაპი, 15%-იანი მატება უკვე 2017 წლის იანვრიდან უკვე მოხდა და თანამშრომლები უკვე 15%-იანი ნამატით ღებულობენ ხელფასს. აქვს თუ არა რუსთავის სასწრაფო დახმარების ბრიგადებს დედაქალაქელ კოლეგებთან შედარებით დაბალი ხელფასები, ამ კითხვის საპასუხოდ ცენტრში განმარტავენ, რომ რეგიონული სასწრაფო დახმარების ცენტრები ცენტრალური ბიუჯეტიდან ფინანსდება. დედაქალაქის სასწრაფოს ექიმები კი ხელფას მერიის ბიუჯეტიდან იღებენ. შესაბამისად, პერსონალის ახალფასო ანაზღაურებაც დედაქალაქთან შედარებით გაცილებით ნაკლებია. ამ დროისთვის სასწრაფოს ექიმების შრომითი ანაზღაურება დღეში 71 ლარს შეადგენს, თუმცა მიმდინარე წლის მანძილზე სახალფასო ანაზღაურების გაზრდაც იგეგმება.